მესამე თემა გახდათ საქართველო. სიტუაცია პოზიტიური მიმართულებით ნამდვილად არ მივდის საქართველოს მოსახლეობისთვის. ხდება ხდება ოპოზიციაზე წნეხი, შეზღუდვა მასმედიის თავისუფლებისა და ჩვენ შევკვეცეთ დაფინანსება და პოლიტიკური კონტაქტები საქართველოს ხელისუფლებასთან. ჩვენ შევთანხმდით იმაზე, რომ დიპლომატიური პასპორტის მფლობელებს შეუწყვიტოთ უვიზო რეჟიმი და ამ წელს იქნება განცხადება საბჭოს მიერ გაკეთებული და ასევე გადავწყვიტეთ სანქციები შემოვიღოთ იმ ხელისუფლების წარმომადგენელთა წინააღმდეგ, რომლებიც მშვიდობიანი პროტესტანტების წინააღმდეგ მოქმედებდნენ. ჩვენ გავაგრძელებთ საქართველოს მოსახლეობის გვერდზე დგომას, იმითი რომ გადავიმასამართლებთ იმ დახმარებას, რომელსაც უწერდით ხელისუფლებას და გადავცემთ ამ დახმარებას სამოქალაქო საზოგადოებას, დამოუკიდებელ მედიას. ჩვენ როგორც სირიაში სირიელებმა უნდა გადაწყვიტონ, ასევე საქართველოში საქართველოს მოსახლეობამ უნდა გადაწყვიტოს რა მომავალი ექნება მათ ქვეყანას.